მოგეს ალბათ ხალხთანაც ამბობ ეს არის გეიმპლეი სახდა თუ მე დღეს წარმოგიდგენთ CS:GO-ს ვახოსთან ერთად. ძალიან ცუდია რომ მიკროფონი არ აქვს, მაგრამ კარი დავიწყოთ. და თამაშ დროს მუსიკა დავუშვით. Means cause for mine.
პირველ ესე მოიგოა ხომ? ერთი თერთია მეგობრებო. და ნახოთ ახლა რა მოხდა. დამთავრდა და შემდეგში შემოთავაზებ კიდევ კარგ ვიდეოებს. აბა დრო, თუ მოგეწონათ ეს ვიდეო, დალაიქეთ, დააკომენტარეთ და გამოიწვიეთ ეს სახლი. და ვახოს ახლის, ვახოს ახლის ლინკიც აღწერაში იქნება და გამოიწვიეთ. აბა ნახოთ.